მოქალაქეთა ინტერესების დაცვის ინიციატივის ფარგლებში ტყიბულის მუნიციპალიტეტისათვის ადგილობრივი გარემოს დაცვის სამოქმედო პროგრამის შემუშავება ხდება. Პროექტი უკვე მეექვსე თვეა მიმდინარეობს და მას იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრი ახორციელებს, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო USAID აფინანსებს. Პროექტის პარტნიორი ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდია. Სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებისაგან დაკომპლექტებული ფოკუს ჯგუფის მიერ ტყიბულში არსებული გარემოს დაცვითი პრობლემების ანალიზი და შეჯამება ხდება. Დაინტერესებული მხარეების თანამონაწილეობით და უშუალო ჩართულობით რამდენიმე თვეში დაიდება დოკუმენტი, რომელიც ადგილობრივი თვითმმართველობისათვის გარემოს დაცვის სამოქმედო გეგმა იქნება. დღეს ძალიან აქტიურად მიდის მუშაობა ჯგუფებში, განსაკუთრებით აქტიურად ვსჯელობთ იმის თაობაზე, თუ რა უნდა გააკეთდეს სამომავლოდ იმისთვის, რომ გაუმჯობესდეს მდგომარეობა. ისეთი საკითხების, როგორიცაა წყალმომარაგება, ხარისხიანი წყლის მომარაგება, გაუმჯობესდეს ატმოსფერული ჰაერის მდგომარეობა, იცით თქვენ, ეს ძალიან აქტუალური პრობლემაა თქვენი ქალაქისთვის. ასევე მნიშვნელოვანი ყურადღება გამახვილდა ტყის ჭრის საკითხებზე, გამწონების საკითხებზე, ასევე მდინარის დაბინძურებაზე. პატარა მდინარეა, მაგრამ ძალიან დაბინძურებულია საწარმოო ნარჩენებით და რა თქმა უნდა საწარმოო და საყოფაცხოვრებო ნარჩენების დაბინძურების საკითხებზე. ერთ-ერთი ძალიან აქტუალური საკითხი, რომელიც დღეს წამოიჭრა აქ, ეს არის ეკოლოგიური ცნობიერების ამაღლება მოსახლეობის, რადგანაც ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც არსებობს ქალაქში და ზოგადად ჩვენ სახელმწიფოში, დაკავშირებულია ჩვენი მოქალაქეების ცნობიერებასთან. საინტერესოა ძალიან ის პრობლემები, რომელიც აწუხებს ტყიბულის საზოგადოებას, საერთოდ ტყიბულის რეგიონს. დგება მუნიციპალიტეტის სტრატეგიული გეგმა. Da, ეს ნამდვილად ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ასეთი გეგმის არსებობა თავისთავად განაპირობებს იმ პრობლემების მოგვარებას, რომელიც ასეთი აქტუალურია ჩვენს რეგიონში. დღეს საუბარი იყო იმ გარემოს პრობლემებზე, რაც ტყიბულის მუნიციპალიტეტში მცხოვრებ მოსახლეობას შეეხება. ეს იყო გარემოს სხვადასხვა ფაქტორების პრობლემები, რაც მთავარი არის ძირითადი დანიშნულება. Არის ის, რომ მოსახლეობის გარკვეული ნაწილი ამ ეტაპზე და შემდეგ, რა თქმა უნდა, მთელი მოსახლეობა ჩაერთოს ამ პრობლემების გადაჭრაში. გამოიკვეთა ეს პრობლემები, რა გვინდა, ანუ რა მიზანს უნდა მივაღწიოთ და შესაბამისად ის ღონისძიებები რის საშუალებითაც უნდა მივიდეთ ამ მიზნამდე. სამუშაო ჯგუფის მიერ გარდა ადგილობრივი გარემოს დაცვითი სამოქმედო პროგრამის შემუშავებისა, გეგმაშია რიგ ღონისძიებათა ინიცირება და ორგანიზება, რომელიც ტყიბულში გარემოს დაცვითი დღეების ოფიციალურ დაწესებას გულისხმობს.